მოკლეს თუ თავი მოიკლამ დრომდე დაუდგენელია რა გახდა 19 წლის ჯარისკაცის გარდაცვალების მიზეზი გორის სამხედრო ნაწილში მომსახურე კობა მახარაშვილს ტყვია პირში აქვს მოხვედრილი მეზობლები თვითკოლობის ვერსიას გამორიცხავენ თავად ოჯახი კი კომენტარს საერთოდ არ აკეთებს მეტიც გარდაცვლის ოჯახის წევრებმა ჟურნალისტებს მათი სახლის მიმდებარე ტერიტორიის დატოვება მოსთხოვეს ჯარისკაცის ცხედარი გურჯაანის რაიონში გუშინ საღამოს გადაასვენეს ფაქტის შესახებ ცნობილია მხოლოდ ის რომ გარდაცვალებამდე მან მშობლებს სხვა სამხედრო ნაწილში გადაყვანა სთხოვა არ ვიცი ეს მოკლესო თუ თავი მოიკლაო ორი ვერსია არ ან მოკლეს ან თავი მოიკლაო და არ ვიცი რა რაზე და რის გულის თვითშილო მე რა ვიცი არ ვიცი აი ნამდვილად ძალიან გამიკვირდა ძალიან უნდა და რუსულა დილიდან მიაბურდა დედამისი რომ მე არ გავჩერდებიო მე ტობა რომ მოვიდნენ ეს ყველანი გააჩვენეს თუ აიყო ასე არა მოხდარ ფაქტთან დაკავშირებით აღწრულია სისხლის სამართლის საქმე და გამოძიებას აწარმოებს სამხედრო პოლიცია. გამოძიების დეტალები საზოგადოებისთვის ცნობილი გამოძიების დასრულების შემდეგ გახდება. თავდაცვის სამინისტრო დაფარავს გარდაცვლილის დაკრძალვის ხარჯებს, ასევე დაეხმარება დაღუპულის ოჯახს.